გამარჯობათ. დღეს მინდა ვისაუბრო 4000 ლუმენიან ნათურების სპექტრის შესახებ. ევროპული მებაღეს და მათ შორის ამ არხის მოყურებელთა ნაწილს არასწორად მიაჩნიათ, რომ რადგან გამოჩნდა ნათურები, რომელთა ფერადი ტემპერატურა 4000 ლუმენია და მათი ფერი მაქსიმალურად ახლოა მზის ფერთან, ამიტომ მხოლოდ მათი გამოყენება სათბურებში საკმარისია მცენარეთა ზრდა განვითარებისათვის და სხვა აღარაფერი აღარ არის საჭირო. მცენარეთა ფოტოსინთეზური პროცესისათვის მაქსიმალური შუქის შთანთქმა ხდება ძირითადად ორ მთავარ ტალღის სიგრძეზე, რომლებიც უკავშირდება ლურჯ და წითელ გამოსხივებას. თქვენ ახლა ხედავთ ეკრანზე. პირველი ლურჯი ტალღის სიგრძე არის 430-დან 450 ნანომეტრამდე. ის მნიშვნელოვანია ფოთლებისა და ღეროების დისათვის. ის ასტიმულირებს მცენარეების ვეგეტატიურ განვითარებას და ძალიან მნიშვნელოვანია მცენარეთა განვითარების ადრეულ ეტაპებზე. მეორე წითელი ტალღის სიგრძე 640-680 ნანომეტრი. წითელი შუქი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყვავილებისა და ნაყოფის ზრდისათვის. ის ასტიმულირებს ფოტოსინთეზს და ხელს უწყობს ენერგიის ეფექტურ გამოყენებას მცენარის მიერ. ამ ტალღის სიგრძეები უმეტესად შეესაბამება ქლოროფილის ან ბეკლოროფილის შთანთქმის მაქსიმუმებს. ქლოროფილი A შთანთქავს 430 ნანომეტრზე ლურჯს და 662 ნანომეტრზე წითელს, ხოლო ქლოროფილი B შთანთქავს 453 ნანომეტრს და ლურჯზე და 652 ნანომეტრ წითელზე. ამ ორი ფერის გარდა მცენარეებს სხვა ტალღის სიგრძეებზეც აქვს მოთხოვნილება, მაგრამ სხვა ტალღებზე ყურადღების გამახვილებას მხოლოდ მაშინ აქვს აზრი, როცა მცენარეები მზე თუნახავები არიან, ანუ მზის სინათლესთან საერთოდ არ აქვთ არანაირი კონტაქტი. თუ ხელოვნური განათება მხოლოდ დამატებაა მზის სინათლესთან, მაშინ სხვა ტალღის სიგრძეები უნდა დავაიგნოროთ განათების პროექტირებისას, რადგან მათზე მოთხოვნა გაცილებით უფრო მცირეა ვიდრე ლურჯზე და წითელზე. ეხლა მზეთუნახავი მცენარეების გამოყვანას მე არ შევეხები, რადგან ასეთი სამარხების დაპროექტება ძალიან რთულია და უნდა სპეციალურად გაკეთდეს კონკრეტული მცენარისათვის. ეხლა თქვენ ხედავთ, თუ რას აკეთებენ ლურჯი და წითლისაგან განსხვავებული ტალღის სიგრძეები მცენარეებისათვის. თან არ დაგვაუწყდეს, რომ ყველა მცენარეს ინდივიდუალური მოთხოვნილება აქვს ულტრაის ფერზე, შორეულ წითელზე და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ ფერმერს კოსმოსური ამოცანების გადაჭრა არ ეხება, ასე რომ ეს ვიდეო ეხება მხოლოდ მცენარეებს, რომლებიც არიან მზის გულ საწყობში და რომელსაც ზამთრის პერიოდში შეერდებათ დამატებითი განათება დილას აღმოს. მართალია, 4000 კელვინიანი ნათურის სპექტრ შეძლებისდაგვარად დაახლოებულია მზის ნათებასთან ფერით, მაგრამ მხოლოდ მათი გამოყენება საწყობში არ იქნება სწორი ქმედება, თუ რატომ ეხლა ვეაღწევ. პირველი, ასეთი ნათურების სპექტრში ბევრია ყვითელი და მწვანე სხივები. შესაბამისად, ელექტროენერგია დიდი რაოდენობით გარდაიქმნება ყვითელ მწვანე სინათლეში და დენის არაეფექტური ხარჯვა გამოდის. მართალია, მზის გამოსხივებაშიც ბევრია ყვითელ მწვანე ფერები, მაგრამ მზის ინტენსივობა არის ძალიან მაღალი. ასე რომ, მზის წითელი და ლურჯი სხივები მცენარეებს ყოფნით, თანაც მზის განათების გამოყენებისას კვირკული არ გაქვთ გადასახდელი. მეორე, 4000 კელვინიანი LED ჩიპების სპექტრი ერთმანეთისგან განსხვავებულია. ზოგი ძალიან ცოტა წითელს ასხივებს, ზოგი შედარებით მეტს. რადგან მათ სპექტრში ბევრია ლურჯი და ცოტაა წითელი, პროცენტულად 4000 კელვინიანი ნათურების სპექტრში წითელი და ლურჯები მზეზე მეტია, მაგრამ მზის ინტენსივობა არის სულ სხვა. არ დაგავიწყდეთ, რომ მილიონის 1% ყოველთვის მეტია 1000-ის 100%. ასეა მზე და LED ნათურა. ზოგიერთ მცენარეს LED ნათურის გამოსხივებული წითლის ეს მცირე რაოდენობა შეიძლება იყოს, მაგრამ არა ყველას. მაგალითად, ბაზილიკის, მიახურის და მწვანელების უმეტესობისათვის, როგორც წესი, 4000 კელვინიანი ნათურის სპექტრი საკმარისია და ასეთი ნათურების ქვეშ ისინი კარგად გრძნობენ თავს. მაგრამ ისეთი მცენარეებისათვის, როგორიცაა ბატრიჯანი, კიტრი, პომიდორი და სხვა პოსტნეული,
პირადად ვამატებ წითელ ლედებს. ან ვამუშავებ 3000 კელვინიან თბილი ნათების ნათურებს და 4000 კელვინიანებს ერთ-ერთზე ფარდობით. ანუ ამ პატარა ყუთზე მაქვს 7 ცალი 12 ვატიანი 4000 კელვინიანი ნათურა და ამდენივე იგივე სიმძლავრის 3000 კელვინიანი ნათურა და ისინი ანათებენ ერთად. ჩვეულებრივ E27 პატრონაჟში ჩასახრახნი LED ნათურების გამოყენებას აზრი აქვს მხოლოდ ძალიან მცირე სადგურების პირობებში, ანუ grow box-ებში, როცა ექსპერიმენტს ატარებთ ან იშვიათი მცენარეს ზრდით. მაგრამ არავითარ შემთხვევაში დიდ სადგურებში, სადაც სამრეწველო მოსავალი უნდა მიიღოთ. ასეთი ნათურები არაეკონომიურია და დიდ ელექტროენერგიის ხარჯვამდე მიიღოთ. ასე რომ ჯობია სპეციალური grow light LED ჩიპები გამოიყენოთ თქვენთვის სპეციალური სანათის შესაქმნელად. მადლობა ყურადღებისათვის. დღეს უეს იყო.